სამეგრელოს რეგიონში სურსათის ეროვნული სააგენტოს ორგანიზებით აზიური ფაროსანა საწინააღმდეგო ღონისძიებების მიმდინარეობის გაცნობის მიზნით მეცნიერებისთვის ტური მოეწყო. საქართველოს მეცნიერებათა ეროვნული აკადემიის წევრებმა აზიურ ფაროსანასთან ბრძოლის საკოორდინაციო შტაბი მობილიზებული ტექნიკა და საშუალებები დაათვალიერეს. ასევე მოისმინეს დეტალური ინფორმაცია შტაბის ფუნქციონირების, მონიტორინგის შედეგების გატარებული და გაგეგმილი ღონისძიებების შესახებ. მეცნიერებთან შეხვედრა ესწრებოდა გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილე იური ნოზაძე, რომელმაც სამეცნიერო წრეებთან თანამშრომლობის მნიშვნელობაზე ისაუბრა. ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის და ვიტყოდი, რომ სტიმულის მომცემიც ასეთი მაღალი რანგის მეცნიერებათა აკადემიის წარმომადგენლების სტუმრობა საკოორდინაციო შტაბში. ფაროსანთა ბრძოლა პირდაპირ კავშირშია მეცნიერებასთან, მეცნიერულებთან და შესაბამისად ჩვენ მჭიდრო ურთიერთობა გვაქვს მეცნიერებათა აკადემიასთან, ჩვენს სამეცნიერულებით ცენტრს. დეტალურად გავაცანით, თუ როგორ მუშაობს შტაბი. მინიმუმამდეა დაყვანილი გავრცელების რისკები სხვადასხვა რეგიონში და ვფიქრობ, რომ ეს არის სწორი და თანამედროვე პოლიტიკის შედეგი. ის, რაც ქართველმა მეცნიერებმა და ქართველმა სპეციალისტებმა გააკეთეს, აქ უდავოდ გასაკვირია. შესანიშნავად არის წარმოდგენილი და კარგად წარმოადგენს დღეს ყველაფერი. ბრძოლის ქიმიური ღონისძიებები, ის ღონისძიებები, რაც აუცილებელია დღეს ფაროსანას რისხობრივი შესამცირებლად. შემდეგ ფერომონების გამოყენება და მთლიანად ეს ტაქტიკა მავნებლის რისხოვნობის შემცირების, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. იშვიათად მინახია ასეთი აწყობილი სისტემა. როგორც დღეს ჩვენ ნახეთ, მოვისმინეთ უბრალოდ, მე რე ვნახეთ, გავეცანით, ამ საკითხზე მუშაობდა განათლებული ხალხი. რადგანაც იქ არის წარმატება, სადაც არის სისტემური მიდგომა. სანამ ჩვენ მოვნახავთ ბუნებრივ მტერს, სახელმწიფო უნდა გაატაროს, ასე ვთქვათ, ტექნიკური ღონისძიებები. ჩემზე ძალიან დიდი შთაბეჭდილება მოხდინა და მე არ მიყვის, რომ ლაფანჯამი ფაროსანას შემცველობა, რაოდენობა მცირდება.